და სულ რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ მთავარ პროკურატურაში მოწმის სახით ხათუნა კალმახელიძე და დიმიტრი შაშკინი დაიბარეს. საქმე საპატიმრო დაწესებულებებში, პატიმართა წამების ფაქტებს ეხება, რაზეც უახლოეს მომავალში ბაჩანა ახალაიაც დაიკითხება. არჩილ კბილაშვილის უწყების სპეციალურ განცხადებაში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა, ნათქვამია, რომ სასჯელაღსრულების დაწესებულებებში პატიმართა ცემა-წამების და მათ მიმართ ჩადენილი არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე პროკურატურა ცენტრალურ აპარატისა და რეგიონულ დანაყოფებში წარმოებული სისხლის სამართლის ათეულობით საქმის, ასევე ამ საქმეებზე დამდგარი გამამტყუნებელი განაჩენის დეტალური შეცავლის შედეგად გამოიკვეთა სასჯელაღსრულების დეპარტამენტის თანამშრომლების ქმედებებზე უფლებამოსილების სამინისტროს მიერ სახელმწიფო კონტროლის ფუნქციის რეგულარული შესრულებლობის დანაშაულის ნიშნების შემცველი ფაქტები. კერძო, დადგენილია, რომ წლების განმავლობაში პატიმართა ცემა-წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს ადგილი ჰქონდა სასჯელაღსრულების თითქმის ყველა დაწესებულებაში და ხორციელდებოდა სისტემატურად, ჯგუფურად, რამდენიმე წლის მანძილზე, ყოველდღიურად, სხვადასხვა საშუალებებით და მეთოდებით, როგორც საკნებში, ასევე სასჯელაღსრულების დაწესებულებებს ღია ტერიტორიაზე. აღნიშნული ფაქტები წლების განმავლობაში რჩებოდა სათანადო რეაგირების გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ ინფორმაცია ამ ფაქტების შესახებ რეგულარულად აისახებოდა სახალხო დამცველის, ასევე ადგილობრივი და საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციების ანგარიშებში და ვრცელდებოდა მასმედიის საშუალებებით, ყოველივე ზემოთქმულის გათვალისწინებით 2013 წლის 25 ივლისს საქართველოს მთავარ პროკურატურაში დაიწყო გამოძიება სასჯელაღსრულების პრობაციის და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის ცალკეულ პირთა მიერ სამსახურებრივი გულგრილობის სავარაუდო ჩადენის ფაქტებზე. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით მთავარ პროკურატურაში მოწმის სტატუსი დაკითხვის მიზნით გამოძახებულია სასჯელაღსრულების პრობაციის და იურიდიული დახმარების საკითხთა ყოფილი მინისტრები ხათუნა კალმახელიძე და დიმიტრი შაშკინი. ამავე საქმეზე უახლოეს დღეებში მოწმის სტატუსით ასევე დაკითხება სასჯელაღსრულების დეპარტამენტის ყოფილი თავმჯდომარე ბაჩანა ახალაია. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ პროკურატურამ გავრცელა. და ახლა მოამბის შეკითხვებს უპასუხებს სასჯელაღსრულების ყოფილი მინისტრი დიმიტრი შაშკინი, რომელიც პირდაპირ ეთერში ტელეფონით ჩაგართვება. ბატონო დიმიტრი, მოგესალმებით. ბატონო დიმიტრი, პირველ რიგში ცნობილია თუ არა თქვენთვის ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ამ წუთებში გავეცანით, რომელიც ჩვენ წავიკითხეთ და როგორი არის თქვენი გეგმა, როდის აპირებთ გამოცხადებას პროკურატურაში? მე უცხება ჯერჯერობით მიღებული არა მაქვს. მე არ ვიმყოფები ახლა საქართველოში. კიდე ივლისში მიუხედავად რომ ეს არ მევალებოდა, მე შევატყობინე გენერალურ პროკურატურას ოფიციალური წერილით, რომ ორი კვირის დაახლოებით აგვისტოში ვაპირებდი გასვლას ქვეყნიდან. ეხლა არ ვიმყოფები საქართველოში 28 აგვისტოს დაბრუნებიდან. ნებისმიერ შეკითხვას, რომელიც პროკურატურას ექნება, გავსცემ პასუხს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი კონსტიტუციური მოვალეობა, თუ არსებობს ნებისმიერი შეკითხვა სამართალ დამცავ ორგანოებში, გავცეთ ამ შეკითხვებს პასუხი. კიდე ერთხელ ვნიშნავ, ეს არის კონსტიტუციური ჩვენი მოვალეობა. ანუ დიმიტრი, თუ არის თქვენთვის ცნობილი კონკრეტულად რა ფაქტებზე საუბრობს გამოძიება? არა, მე ამასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ მაქვს. მე ვიყავი მინისტრი 2009 წლის თებერვლიდან საჯარო პრობაციის და ერთგული დახმარების 2010 წლის ნოემბრამდე. ამ პერიოდზე მე ძათავარ ნებისმიერ შეკითხვას უპასუხო. აქვე მინდა თქვენ შეგახსენოთ, რომ ამ დროს სახალხო დამცველი იყო ამჟამინდელი მინისტრი ბატონის ოზაცუბავი, რომლის დასკვნა იყო მაშინ გამოქვეყნებული და ამ დასკვნაში მე როგორც მახსოვს სისტემატიურ დანაშაულზე საუბარი არ იყო. აგრეთვე ჩემ დროს იყო ჩატარებული საერთაშორისო მონიტორინგი გაეროს მიერ და ნებისმიერ შეკითხვაზე, რომელიც ექნება პროკურატურას, მე გავცემ პასუხს.